მევენახეების აქცია გაიმართა კახეთში. მოქალაქეები ბაკურციხე თბილისის ცენტრალურ გზაზე შეიკრიბნენ. ისინი ყურძნის დაბალ ფასს აპროტესტებენ და უმოკლეს ვადებში ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრას ითხოვენ. დავით ჭაბაშვილი გვეტყვის უფრო მეტს. დიახურამ ამ წუთებში საპროტესტო აქცია მიმდინარეობს ბაკურციხე თბილისის დამაკავშირებელ ცენტრალურ მაგისტრალზე. აქ არიან დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სამი სოფლის მოსახლეობა შეკრებილები და ისინი ამბობენ, რომ ის ფასი, რაც დადგენილია, მათ არ აკმაყოფილებთ. მაგალითად, რქაცი თელის ღირებულება არ შეადგენს ლარი და 5 თეთრს, ხოლო საფერავი ყურძნის ღირებულება შეადგენს ლარი და 30 თეთრს. აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ, რომ ეს ფასი მათთვის მიუღებელია, რადგან ისინი ვერ შეძლებენ თუნდაც ხარჯების დაფარვას, ასევე ვერ შეძლებენ საბანკო ვალდებულებების გადახდას. მათი პროტესტის მეორე დღე არის დღეს. გუშინ იყვნენ დედოფლის წყაროში შეკრებილები და იქ გამართეს საპროტესტო აქცია და ისინი უკვე მეორე დღეა ითხოვენ ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრას, რათა გააცნონ მათ თავიანთი პრობლემები. იქით ვენახი გვინახევრდება, ფუჭდება. მერე იმ ვენახს რომ მიიტან მარანში, იქით სარკე გეწუწუნებიან, რატოა დამჭკნარი, რატოა დამპალი და იქით უკვე გეჩალიჩებიან იმაზე, რომ კიდეთან ხადაგიკლო რა. მას რა გვიგდებენ ვაფშე, არავინ პატრონი არ აკვავს რა. 1000 ლარი წლიური შემოსავალი და 2000 ლარი წელი რო იმუშაო, არაფერი არ არხარ. ოჯახს ვერ არჩენ და არავინ არა მომკითხავი გურძნის გუშკატი. მო ჩვენ არ მოუკითხავთ არავის. ფასები კიდე რაც მოვიდნენ ჭორის დონეზე და აგდეს რო არის 30 და არის 10, არც მაგაზე არ არიან პასუხისმგებლები. თავრობას ეხლა ვთხოვთ რეაგირებას, რომ ყურადღება მოგვაქციოს. აქციის მონაწილეები ამ დრომდე რჩებიან გურჯაანის მუნიციპალიტეტში. ისინი, როგორც თქვენ გითხარით, ელოდებიან ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრას. ისინი ამბობენ, რომ თუ ისინი არ მიაღწევენ მიზანს, მათი აქციები იქნება ყოველდღიური.